და ერთ რაღაცა რა. მალე მოემზადება ბუბა. აპლოდისმენტები! აპლოდისმენტები ბავშვებო. ვიცი რომ YouTube-ზე. რა იციან შენ ხარ თუ მე? გეგა! გაშლა ლელა გელა! ე რამას თორე. დილა. გელა ბაკალაია. აგდა ლელა გელა ლელა ლელა ლელა. გეგას მივყავდი რა კოსტავაზე. 53 წადი, ეგრევე იმა, ცოტა ახლოს ერთმანეთთან. სტოპ. ავიწიე. სადრო დარჩი შუაში. აი ბა არა გამოდი. აუ აქედან ვერ გაგორე სწორია. ნელა გადაიდე, დარჩი შენ კაცთან, ეხო, დაიხიე უკან. ხოჭა. გამწვავე, 2-1 ხარ. აი ესე კარგი თამაში. წინ გავდი აიღე მან. ლეხო, აი კაცი ყურადღებით მაგას. აჯღავად, აქეთ გამოდი ცოტა. კირილი ბურთით ვერ იბრძოლა, მაგრამ შუაში სანდრო მოძრაობა, ტანტი აიწიე ზემოთ. ვიღაცამ ბავშვმა და კირილი ბურთით. მერე. ტანტე მიიღე არ გაატარო ბურთი რა, მიდი. კირილი თომა. ახლა კარია, კარგი. თომამ ის კირილი არის ბურთი. ხოჭა, კაცო, მერე. მაგრამ ვერ დაარტყა. აიღე. აუთი. არა კიდე რა გინდა იმენა? არის გელუ ცოტა ადი, ჯანჯღავა, აქეთ გამოდი. გამოდი კიდე. თომა არის მხრიდან დაუდექი რა, გაგექცა. ჯანჯღავა, აქეთ. საწვევია, მაგრამ მაინც მერე და განსაღებელია შენარჩუნა ბურთი. ბრავო გეგა, ბრავო და ძალიან მაგარი. გეგა ბანდე, აიწიე. იმას აქვს ალისკენ. მერე, დარჩი ბანდე, სანდრო. გელუ, ბურთს საერთოდ არ იტყობ რა. მოიტყობე ბურთი. ალიმ რა ქნა კირილის ბურთი წაართვეს, კირილი მაინც ბრძოლობს. ბოლომდე, მოდი შენია, მიდი. კარგი ხარ სანდრო, ტანტეს უყურე. და ვიღაცა დაფშუქანა ბურთის. დადი, დადი, დადი. კაცო, არა ვარ. დრო და შეუძლია კირილს აქვს ბურთი დარტყმა და იყო მეტად ცუდი დარტყმა. აი ბიჭო, მე კარგი თქოს აქედან გოგუ, ყავს და მიეცი გვერდით. წინ გელუ, უკან! წინ პასი მეგარში და ჯარიმა. რას აკეთებ? და ჯარიმა არის დინამოს აკადემიას. აუ ეხო დაიხიეს მას მაგასთან. მიიღო და მერე რა ჯადი, ჯადი, ჯადი. მერე მანამდე წინ ბურთს ბაზარე მათე ყურადღებით. დაუშვებს არა. თომას აქვს ბურთი შეუძლია გამოტანოს გდანმა. და ჯარიმა გდანის აკადემიას ის დაჯამირდა დინამოს აკადემია მგონი. ჯარიმა. აა საჯი ააგდებს ბურთს და ადი წინ. სადაო? თომა ადი. და გაგზავნა წინ დარტყმა არის. მერე ბანდე, ბანდე. ჯანჯღავა, გამოდი ბოლომდე. აიწიე სანდრო, სანდრო შუაში. ცველები. აი ეს ვიღაცა გელუ შეშულა! კარგად მიდის. თავდასხმაში. ეხო დაიწიე. თომა თომა ხელვაშვილი და შეუძლია ჩაწოტოს, არ აწოდებს. ჩაწოტო! გამოიტანა კარგად. რატო ვიღაცა მეკარის კაი გამოსვლა! მეკარის კაი გამოსვლა! ეხო, გაეხსენი წინ ეხო. სანდრო, შემოიწიე შუაში სწრაფად. აუტია. ეხო, გამოდი ხაზზე წინ, ლაზო წინ. აიღე. მერე, წინ წამოიღე. კარგი ბიჭი ხარ. შეცვალიება სწრაფად. და იმა წინ კირილი იყო კირილი იყო ბურთით კარგი ხარ ტანტე. და ჯარიმა. სანდრო არ. უკან დაჯამირდა დინამოს აკადემია უკვე მეორე სანდრო. ო, ჯანდრო. კიდე დაუდექი. ეგ აღარ შეახვიდეს, ცო? გელო, ცო? ამოვიძიე! პირველი წინ შეუძლია. პირველი ბურთი. მერე იარე ჯერ, იარე! მოკლედ, მანეების პირველი მცდელობა კარგი. კარგი ბიჭი ხარ, მერე უკან! გეგა მაგას უყურე, გეგა! გეგა! მაგას უყურე ხოლმე! ხური აკადემიის. აი, წავი გადავიწყე. ავ აი, აქ მე ვიქნები კაბინეტში. ჯანჯღავა ცოტა უკან! რა? არა არა არა. სანდრომ გაიტანა. მოიგე. აბა შენ მიყვანე და გოლი 1-0 და 1-0 გლდანის აკადემია იგებს ჯერჯერობით გლდანის აკადემია იგებს 1-0-ს გახსნა ანგარიში. სტარტი ადი ხარ ეგრევე. მცველები ცოტა ამოიწიეთ. კირილენკომ დაიწყო. მერე სტარტი ადი ხარ ეგ არა ვარ. ჯანჯღავას პასი. კარგად მიდის აქედან კირილი და მიერ გლდანის აკადემიის დაცვა კარგად თამაშობს. მწვანეებს რჩება ბურთი. სტარტი დაიხიე ცოტა. თუ ეს თომა და კირილი შეუძლია გადავიდა აქ მგონი გადავიდა. და გადავიდა. დინამოსია ბურთი. დინამოს ბურთი მოკლედ. გაგი ეს ხომ არ ლაპარაკობს? შენ სხვა ეს ხომ არ ლაპარაკობ შენ ვერ. თომა თომა ხელას თომა კუთხულს არ გელუდა და უგდებს. შეიძლებოდა აქ დარტყმა ეხლა კარგია. აქ შეიძლებოდა მართლა. არა. აზარე ბოლომდე. ბურთით და აქ ვინმე უნდა ყოფილიყო დინამოს. არის კარგი ეგ. თომა შეუძლია ვერა. და რა პასი კირილი თომა. თომა. ხო ჩახმათე მერე. მათენია რა კაი ბურთი. ხო და ეს ჯარიმა რა. ეს ჯარიმა ეს ბურთზე იყო ეს. თომა თომა. თუ რამეა სანჯო ეს გაიგო არ ვინ არის? ამოიწიე. ეგ დასაჭმელია უკვე. ვერა ვეღარ. პასი არ იყო აქ მისაცემი დასაჭმელი იყო. და ჯანჯღავა შეუძლია დარტყას და ანდრიას კირილმა თომასკენ, მაგრამ გადავიდა ბურთი დატოვა ზედმეტად ბურთმა ძლიერი მოუვიდა. სტადიონის სანდრო მოძრაობა, დაჩი მოძრაობა. და ალე. პასი აქ. სანდრო კარგად ჩაჭრა ეს ბურთი. მწვანეებმა! მეკარე თამაში მეკარე ეს გოლი უნდა ყოფილიყო მეგობრებო. გოლი. არა, მეკარე არ მოხსნა. არ მოხსნა. გოგუ, ფეხით და მეკარესია. ეგ ახლოს შეიძლება. კირილი და გეგა გეგას კარგად დაამუშავებს. ხო ჯანჯღავა ბურთი კირილი. არა ეს გაჩავს გაჩავს ეს ჯარიმა. ჯანჯღავა და კირილი, რას ლაკი? შეხო წადი წინ. სანდრო. ეს ჯარიმა არის შეხო აიწიე. და მაშინ ჯარიმა იყო ეს. მცველები აიწიეთ. წინ დარტყმა და დიმამ წინ უნდა გადააგდოს ბურთი. არა არ გაყობრ. და აი აი ალი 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 ბალი და და რა კაი დარტყმა, მაგრამ გლდანის აკადემიამ ვერ გაიტანა. შეგახსენებთ ანგარიშს 1-0. თუ არა ეგრევე. სანდრო, შუაში თუ რატო? გელუტაშვილი, კაცის უკან უკან. არის. კირილი თუ აქეთ არის შენ იქით გადი. და გაკეთებ პასი კირილისკენ და სანდრო ვერ აიღო ბურთი, მათ დიმა არის ბურთი. დაიბო დენაბარელება. ხელაშვილი მიდის წინ. თავის თავზე აიღო ეს და თომა ხელაშვილი. კარგად აბა და შეუძლია დარტყას. დინამოელებს რჩებათ. ხო ჩახმათე. გადავიდა და არის თომა! არის დინამო აკადემიის ეს ბურთი. რა შევიგრი? არ დაგავიწყე ეს. თომა აწვდის ბურთს, ანდრია და გადავიდა ბურთი. გოლი გაიგო. ცოტა ამ ხელ ძალიან ცოტაზე აცდა. აცდა ბურთი. გოგუ ისევ. სადე? და ფლანგებით. შეიძლება დაჩი ჩაიწიე ცოტა ხომ. სად არის? მოდი რა. გადა. მოდი, მოდი, მოდი. და ჯანჯ შეუძლია პასი კირილისკენ ვერ გავიდა ეს. ვინ და შეცვალო, ვინ? და. განძავა. მერე კიდე ამოყევი ეხა და ვერ აიღო ბურთი, მაგრამ მარტივად. მაინც გრძელდება კირილს შეუძლია. შეუძლია გაატანო! აი, ცვლილება რე. არა იგერიე. ტაჩი მოდი დანტე მარცხნივ გადადი. და მიკარის ესე იკარის და შეცვლა. რა შეცვლილება, მაგრამ არ ვინ გავიდა. აი ვიცი მე ვინ გავიდა. შემოვიდა. გოგუა! გოგუ! წყდება. აი მან. ეს ვინ მოწვდის? კაია, მერე. დიდი გური აწვდის. აიძიე! საგუთი დარტყმა და მათე, დაგვიწყა კარში, უნდა ძალიან ცოტა აცდა კარს. ძალიან ცოტათი აცდა კარს ბურთი მეკარესია წინ და კაი, ლაზო, მოდი ჩემთან. ლაზარე! გადავიდა ტაპატაძე აწვდის ლოგჟანიძესკენ, ლოგჟანიძე და ანდრია, ყურადღება. სანდრო ამოდი. მეკარეს აქვს ბურთი წინამორწმა და გიგა ლოგჟანიძე ამოდი ბოლომდე. არღვლიანი ბურთი. სანდრო დაიხიე დიაგონალზე. სანდრო დაიხიე. სანდრო! მომიძება ჩემი და ვერ დაარტყა არღვლიანმა. აიყვანე კაცები, ანდრია! ანდრია! კაცი აიყვანე! ჩააწოდა და მეკარე განგანის აკადემიის მეკარე რა თამაშობს. რა იყო ძმა შენ ან ის სანდრო, ცოტა მეტი უნდა იმოძრაო. წინ გოგუა, ამოწიე კიდე ბურთი რა, ამოწიე. აი მანდ და გამოექანე. განის მეკარე წინ აკეთებს პასს დადო ბურთი. ჯუგასკენ. წინ ბურთს. ჯუგა მოვა. და დადე ბოლომდე. ოჯა, დაიხიე ρε დაიღე! სანდრო გაყევი უკან. გიგას ბურთი ჩაწოდა და სანტიმეტრებით აცდა ბურთს. მაგრამ მაინც ძიძიგური ანდრია კაცი აიყვანე. დინამოს აქვს ძიძიგური აწვდის ისევ ამ ბურთს. მათე 7 ნომერი. ანიმატორი არა ეს. და ჩაწოდება და ლოგჟანიძე თავი არა უშავს, ე. სანდრო. ლოგჟანიძე ერთი ანიმატორი არა ეს. და ჩაწოდება და ლოგჟანიძე თავი არა უშავს, ე. სანდრო. ლოგჟანიძე ერთი არ უთხარი წერა გაიტანე. და დარტყმა გლდანის აკადემიისგან. ალი ყურადღებით. გეგა იდეალი! ცოტა უკან. და გეგა ჯადი. დარტყმა. დარტყმა და ალი და რა კაი დარტყმა, მაგრამ ალი გადარჩა, დინამო გადარჩა. მოიცა გონდეს იყავი ჯერ. და ლობჟან მოტრიალდე. ვინ არის შუაში? ე? ესეც არღვლიანი ბურთი. რა გაჭედი? არღვლიანი წინ ძიძიგურს აქვს ბურთი, ძიძიგურს მიაქვს, მაგრამ აიბრანდა. შუადან დავიდა ძიძიგური უნდა იყოს. მარტივად მიეცი მათე. და გლდანის გუნდი ძალიან კარგი რაღაცები. ლობჟანიძე, სანამ დაგიძახებ, მანამდე მიეხმარე. ძიძიგური წინ პასი ლოგჟანიძეს და ლოგჟანიძე, მაგრამ მაინც ე კაცები აიყვანეს სათითაოდ. ანდრია, სანდრო, კაცი აიყვანეს. აბადაბი ამოდი, ჯო. ისევ ძიძიგური აწვდის კუთხის. ლობჟან ამოიწიე ცოტა. ლობჟან აბა ამოდი იგივე თუ გამეორებ ლობჟანიძე. და გოლს გაიტანს. ეხლა რო აწევინე, წინას საიდან ჩააწოდა მაშინ, ე? ან ძიძიგური ჩახვევს და მეკარეს კარგი გამოტანა. უკან, უკან, უკან. წინ იყურე გუგა. სანდრო რა გინდა მან სანდრი? აბა გაყევი? გუგა აი აქ მოდი, რე ხო დო, ეგრე იყიდე, დო. ჩაწოდება წინ ტაბადაძე, მაგრამ ბოლომდე დატევინი. გიგა უნდა იყოს აქ წიწიგურის პასი შეიძლებოდა. რა არის? ბრავო, იგი გარიხარ. მე ხო მოდი ჩემ. ეგ აიღე. ემზე ამბობდი რამე? ბევრი ამბობდი. რა ვიცი. იდე რა გინდა? ეს ჩამოსაწერია. ბიჭა, მარტო ვარღვიანია მარტო. აი, ჩასწევი. ბრავო! ბრავო! და ჯარიმა არის. ჯარიმა. ჯარიმა არის ნეტა ვინდა არ ყავს დინამოს მოიპოვა. ვინდა არ ყავს ანტენა ჯარიმას. და ტაბადაძე არ ტყავს ამ ბურთს. კარგი ჯარიმებს იტანს ტაბადაძე. დანტე! დანტე! ჩაიწიე შეუძლია. გუგა! გუგა ჩაიწიე. ისე ჩაწოდეს პასები გააკეთოს ან თვითონ გაიტანოს გოლი. ჩაწოდება. დარტყმა და ჭედელმა გამოიტანა წიწიგური და ძალიან მაღალი, ძალიან ბიჭო, წ მაღალი. არა, ძ. წიწიგური და ძალიან მაღალი. გული არა. ბიჭო რო გადავაკიდე. ისადაა. დინამო იხიდე და დინამო. ტაბადაძე უკან, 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 ჩადი, ჩადი, დო. მერე მივიდივარ. და როგორ იქნებ ეხლა? მიიღე წამოიღე სანდრო ნუ გადიხარ, გადი. ვინ ეხლება? ბრავო, არა ვარდეს. წულენსკის აქვს ბურთი და გადავიდა და დინამოსია. არ ჩააწოდო ჯერ. და ბიჭა, შემოიწიე, დიმა შემოდის და გადის აი, გავიკეთ ისე უკან. ო, კაი თამაში ჩაატარა და წულე ცოტა უკან. და მერე, ჩაწოდება არავე დიმას მიუვიდა ბურთი. უნდა ყოფილიყო წიბა. გამოიღე. წინ შუაში, დანტე უნდა შემოყვე მაგას. რა კარგი იყო ტაბადაძესგან. გარიხარ, ბრავო. ჯამები და აიწიე გუგა, მერე. გოლი შეიძლებოდა, მაგრამ ვერ გავ. პირველი ბურთი. დანტე, ადი, ადი. ხარი მე. ბრავო. და ძიძიგური და ჯარიმა ეს. დანტე, დანტე. მოდი ჩემთან. აი თამაშები რო აზარ. და დიმა დარჩი, წულე დარჩი. ძიძიგური აწვდის არღვლიანი. ბურთს. ანდრია დაუდექი, სანდრო კაცი აიყვანე უკან. ძიძიგური აწვდის. აი რო ამბობს ახლა იქ დარტყმა. გუგა, გუგა! წინთან ჩადი რამე. რამაზიკო. სტანდარტულები უნდა გამოიყენოს დინამომ თუ უნდა რომ 2-1 გახადოს ეს თამაში. ძიძიგურის დარტყმა მგონი და არა მორი ძალიან ცოტათი აცდა მე სახითაც დარტყმა იყო. ჩაგიწი, აი მაშინ იქ მიდი ხაზამდე. კიდე, კიდე, ჩადი. არა არა მათეს მიეცი სწაფა. მიეცი. მერე მათეს. გაშალე რამაზიკო. იმას უყურე. და და დიდი შეუძლია და ვარღვიანი ლოფიან ამოდი. ანდრიაზე სწაფა. ანდრიაზე! ისეთი იარე. მოდი, ბიჭა. და მერე. წულეისკირი არის ბურთი ვარღვლიანი და ძიძიგური ძიძიგური არის ბურთი შეუულია არ აკეთებს რაღაც ყოველთვის. შეუულია და ტაბადაძე აი, კარგი ბიჭი ხარ, არა. ისე ტაბადაძე ბურთი ბოლომდე. იჯარიმო. ტაბადაძე და არღლიანი და ეს ჯარიმა ჯარიმა ეს მართლაც ჯარიმა იყო უკნიდან ჩაბატაკება სახითათო დარტყმა არღვლიანი არღვლიანი არტყავს სამ ჯარიმას. ხო, არღვლიანი არტყავს. არღვლიანი. არღვლიანი ეგრე უნდა და არღვლიანი გუგა რა კედელია? ანდრია, ცოტა გამოიწიე. არტყავს თვითანავა გამოყევია. სახითათო ჯარიმა. არა, ლოგჟანიძე არტყავს. არა, არა და არა! მეკარე! ეს რა მეკარეა ესეთი რა ბურთი? რა ბურთი? კაცები 99, ე, გიო! გეგას. აიყვანე. ძიძიგური. გეგა. ძიძიგური აწვადებს კუთვნს, წააწვადა და არ შეიძლებოდა. ვინმე ანდრია, ანდრია შენ! კირი! ანდა დიდი. კირი! წაწოდება გლდანის აკადემიის ხან გადავიდა ბურთი. არა, ჭითა აკო. კარგი ბიჭი ხარ, მერე ჭითა დასწრებაზე. მათე, მერე. ადი, ადი, ადი. აღიან შეუძლია მანდ იყოს და აღიანი! აღიანი ბრძოლობს და კარგად თამაშობს. ძიძიგური და ეს პენალტი არაა? არა, რა პენალტი? გავიდა და ვეღარ მიიღო ძიძიგურმა. მოდი ჩამოდი, მოდი. აბაკაძე, უკან. გლდანის აკადემია წვის ბურთს. და ანდე! იო! აღვლიანი ძიძიგურზე დასწრება. რატო? მიეცი, მიეცი. შეიძლებოდა, მაგრამ დავაგე. გუგა მიდი. იმა ვერა არა კულეისკირი კარგად თამაშობს ამ მომენტში და არღლიანი ის ადი, მათე არა მოვარდე. არღლიანი არის ბურთი დაწყა არა, არა. 2-1 ბოლო წამს გაიტანა დინამომ გოლი. ბრავო არღლიანი! არღლიანი ის ადი, მათე არა მოვარდე. არღლიანი არის ბურთი დაწყა არა, არა. 2-1 ბოლო წამს გაიტანა დინამომ გოლი. ბრავო არღლიანი! გაიტანა ძალიან კარგი თამაში. პირველი ტაიმი ძალიან კარგი იყო, რადგან გდანის აკადემია და დინამო თანაბრად ითამაშეს. ბოლო წამს შეგდებული გოლი, რომელიც გაიტანა გოლი ბოლო წამს. 2-1 მორჩა პირველი ტაიმი დინამო აკადემიის სასარგებლოდ. მეორე ტაიმი უფრო დაძაბული იქნება პირველ ტაიმზე შედარებით, რადგან ძლიერი გუნდი არის ორივე, გდანის აკადემიაც და დინამოს აკადემიაც. რა დაუშვებს მიშობა. მაგრად გაგიდება. რა მაგარი გავიტარე. დაიწყე, მიდი. ალი ყურადღებით! ხელები წინ, წინ ხელები. ჩართე. დაიწყება მეორე ტაიმიც. მეორე ტაიმი იწყება დინამო გლდანის აკადემია დარტყმა და ალი უნდა იყოს და ბრავო ალი, არა, აი, გადავიდა. ბურთია, ადი ზემოთ, რაღაც თქვები ნუ იცოდე. ბურთი გადავიდა. ალიმ დაიწყო დიმა ბურთით. დიმა და ჯარიმა არის ეს. გაჩი აიღე. გლდანის აკადემია სანდრო შენ. გადმოვარდი ზედაში. ალი, კედელი დააყენე და აქეთ დადექი, აქეთ. ოთხი დაგდე! დაჩი, დაჩი. ჯარიმა გაქვს. მანევის სასარგებლოდ. შეიტიე. გლდანის აკადემიის ჯარიმა. ვნახოთ რას იზავენ მწვანეები. რას იზავს საბა გლდანის აკადემია დარტყმა და ალი! ეს წესით ალი არის ძალიან კარგი ვიყა, ჩემი კოლეგა. მე ტრავმის გამო სანდრო, რა გინდა ამან? არ თამაშ. ჩამოდი. და ალი მოხსნა ეს აუ ეს კომენტატორი ალი დააყენე მან. ეს არ უნდა ყოფილიყო. კირი! ეს კუთხური არის. კუთხური გლდანის აკადემიის უკან ცოტა! ჩააწოდე. სანდრო! წოდება. გაჩი, აწიე რა ეს ბურთი. თომას აქვს ბურთი რა კაი გირკა იყო. ძალიან დაიძაბა სიტუაცია. გეგა კარგად თამაშობს ძალიან. გატარ, გატარ. კუცია, უკან ჩამოსული არ დაგინახო. ადი ზემოთ, კუცო. ზემოთ. სასარგებლოდ. პირიქით, ბიჭო, ზემოთ იქ. გლდანის სასარგებლოდ. გლდანი გაუჯა გლდანის აკადემია. მანდე! და დაჩი ბოლო. ეს ხელი იყო. და ხელი არის შეტევაში. და ესე და დინამოსია გეგა წინ აიტანს ბურთს ან გვერდზე პასი. ბურთო! კირი! არის ბურთი და არ მივიდა კერილი უნდა იყოს აქ. გელუ ჯიგარი. გელუ კირილი და ვერ მივიდა. კირი! ბურთი რომელ ცენტრალურ მთელთაც აქვს, იქით გადადი. დინამოსია ის ბურთი. ჯანჯღავა ჩავთო. და აპირებდა მოტყუებას, მაგრამ მერე მერე და დიმა ბურთი დიმამ კარგად თავიდა და ჯარიმა არის დინამო აკადემიისთვის. გეგაზე გავუშვი, გეგაზე. დიმა წინ აწვდის. არა. პასს აკეთებს. პასი. იარე, იარე. პასი არის გეგა ბურთით, მაგრამ გლდანის აკადემია არის. გლდანის აკადემია არის შეტევაში წინ და გადავიდა ბურთი. ლურჯების აუტი. დინამოს აკადემიის აუტი. კარში სად უდვად ხარ ეგრე გადაგავ. ბრავო მაგარი. ის კირის სულია და გადავიდა ბურთი. კირია ადი ზემოთ. აუტი არის გლდანის აკადემიის. აკე, უშალებას არის. ჭანჭავა ბურთთან. ჭანჭავა იწვის. აუტი არის გლდანის აკადემიის. თომა კარგი ბიჭი ხარ. უცო გაეხსენი. რა ჯარიმა არის ეს? გლდანის აკადემია. დინამო ატყობს ისე ჯარიმა არ იყო. ჯარიმა არ უნდა ჯარიმა არ უნდა ყოფილიყო. რო იქნება ახვალ გავიგე? ალი, ჯერ არა, ჯერ დაცი. ეს შეთქვაზე მე. და სანდრო. მაგრამ საჯმა ესე გადაწყვიტა. საჯმა გადაწყვიტა. აიდე, ვერავინ შეცვლის საჯის გარდა. არ ყავს გლდანის აკადემიის საკუთარი ალი! ორი გოლი გახდა გლდანის აკადემიამ ანგარიში. უსი მოდი ჩემთან, ლაზარე გადადი მაგ. ორი გოლი თამაში და როგორც ყველა ფიქრობდა, დაძაბული თამაში იქნებოდა. კირილი არ არტყავს. ადი ზემოთ. გელუ დაშვი. აიწიე ლაზო! და დიმა! ჯანჯღავა არის ფენგის და კირილი შეიძლება. აი, ბოლომდე, ბოლომდე შენია ლუტაშვილი ბურთი. არ გამოვიდა ეს პასი. ეს მწვანე და მწვანეები. როგორც ვთქვით, სახიფათო თამაში იქნებოდა. პირველი ტაიმიდან წამოწყებული. ჯერ 1-0, მერე 1-0. კარგი ბიჭი ხარ დანტე! უცო! ორი გოლი და წინ სულთი პასი უკვე წამოვიდა. წვიმაც შეიძლება მალე წამოვიდეს და ქარი არის. გაზდარი! და გელუ და პასი გააკეთა და ჭანჭავა! ვერ გაიტარა ჭანჭავამ. ვერ გაატარა მაღალი შეიძლო გოლი, შეიძლო გოლი მაღალი ცოტათი და გოლი. ოდნავ მაღალი, აი სანტიმეტრებით აცდო. და გელუკაშვილი კირი შეძლო. მოდი აქ. მოდი. და გლდანის აკადემია. მაშა სანდრო გამოდი ბოლომდე. დევნა შენი და მეკარეები კარგად თამაშობენ. პირველ მეორე ტაიმის შეცვლაც. ო და ეს მეკარის არის. კარიდან. აქ კიდევ ჩვენი დინამო ბავშვები. გელუ უკან, გელუ ცოტა. დიმა შენ რო იცი. კი შეუძლია. გელუ ადი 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 ადი. გელუკაშვილი! ფორა! შეიძლება კარგი ბიჭი ხარ, მერე მანძილ. აკადემიას კარგი შეტევა ქონდა, მაგრამ დინამოს დროს დააცლის. სერხიო რამოსი. სერხიო რამოსი შვილი ძმა ვეღარ გაიგებ. ძალიან კარგი ბოლო, ბოლო. დათომა! აქ მწვანეების საუბრ. თომა ხელაშვილი. გელუ, დიმა ცოტა წინ, დიმა! ცოტა წინ. ბაჩი. მწვანეების აუტი. მერე აბა. კარგი ბიჭი. მერე. წადე ყურადღება. გუდანის აუტი. ჭანჭყავა ძალიან კარგი. ჭანჭყავა შეუძლია დანი ჭანჭყავა და გდანი შეიძლებოდა აქ გოლი. გდანის აკადემიის კარგად თამაშობს. და ჭანჭყავა აწოდებს. შეიძლებოდა. ე! ევგენი, რამდენი გავიდა? 2-1 ვარ. და გელუტაშვილი! კი არა! რა ხსნა მეკარე! გდანის აკადემია აკადემია მიდიოდა ძალიან კარგი. გდანის აკადემიას ეს ორი გიჟი მეკარე. დინამოს აქვს მეკარე. ბოლო ბოლო და კუთხური არ გამოიყვანა. შემოსვლამდე ბოლო დიმა მიდი. თომას აქვს ბურთი დიმას კაი გადაცემის შემდეგ ხელაშვილი აწოდებს ერა. ისევ თომას აქვს ბურთი. თომა შეუძლია ჩაიბარდოს და ხელია. ეს მართლაც ხელი იყო. ეს ხელი იყო და ეხლა იქნება გოლი უკვე. ჯარიმა თომა. თომა უწყავს. თომა ხელაშვილი უწყავს. თომა არტყავს. თომა ხელაშვილი. არა. ირი! ჯერ არა, თავიდან იქ მოსწება. ირი! ქონდა ჯერ სასვენი, ჩასვენილი. კიდე, კიბერთან, კიბერთან. ხელაშვილი თავიდან ჩაერთეს. ხელაშვილი თავიდან ეცდება გოლის ან ჩაწოდებას და ისე გოლის თომა უნდა მიასწროს. ჩაწოდე. ჩაწოდება შეძლო, მაგრამ ვეღარ გლდანის აკადემიის ფეხბურთელები კარგად მიდგა და გიგა! გეგა არის ძალიან კარგი დაცვა. წადე შენია ბოლომდე. კომენტატორი გაცვლა ცოტა და კირილი უნდა იყოს მანდ რა, მაგრამ ჭანჭყავა მიდის კარგი კირილი და ვერა. მეკარე აღარ კითხვა გაიგე? აღარ გათამაშ. კირილი უნდა იყოს მანდ რა. არა. ლაზო ყურადღებით რა, ლაზო. ჩაწოდება ჯანჯღავას ვერა, ჯანჯღავა ისევ. ჯანჯღავა და მწვანეების აუტი. და გლდანის აკადემიის აუტი. გეგა წავიდა გამწვა. სად არის გეგა? გეგა! მოდი ჩემთან სად სად არის? ის ავტობუსი და კარგი თამაში იყო კირილი გამოვიდა თომა გამოვიდა. აღმიანე უკან. და ბევრი გამოვიდნენ. ერთმანეთს ნუ შლი. ალი ბურთი და დიმა. და ბლოკა წულეის დიმა ეს დარტყმა ისევ წულეის დიმა! ნებირად ნუ აკეთებ. დიმა. იმამ წინ გადააგდო, ვინ არის იმამ? გარტე, გარტე! და სად? ე, ეხო, ცოტა უკან. ბაზარი რა? აბა უკან! ჩასწრება უნდოდა, მაგრამ მაინც ვერა. არუღლიანი. რა დრო აიღე, ლაზარე! მოდი ჩემთან. და გდანის აკადემია. გდანის აკადემიის ფეხბურთელი აწვდის. ჩაწოდა და გარტე! გოლი გაიტანა და 3-2 გადააგდო. ლუკა! 2-1. ლუკა! და ლობჟანიძე ატყობს და უკვე ძალიან ქარი და არტყილაგზა. ძალიან დიდ ქარს წავიდა და ბურთი მიდის გაიწიე. უვადი ხართ ორივე. მე ხო ბიძიგური აი მერე, მე ხო დაიხიე უკან. წინ ძიძიგური არღლიანი ბურთი და ძიძიგური გადა არღლიანი ცოტა უკან. გდანის აკადემიის არა დინამოს აკადემიის ბურთი და გულმა ვერ ქნა ვერა. ბურთს არ მოიწიე? ძიძიგური ისკირი და ჯარიმა. აბატაძე აიღე. აბატაძე ძალიან გეტკინა ცუდად ჩაჩეხვა იყო. აბატაძე აიღე. ძალიან ცუდად. აბატაძე შეასრულებს არა. აგდებული. ექვსი წუთი დარჩა. აბატაძე გადი მგონი გადი ექვსი რაგან წუთი დარჩა. მოდი, მოდი გუგა, მოდი! ისკირი და არღლიანი ბურთი და არღლიანი. მათე მარტივად მან. არღლიანი რა კარგი შემოტანება. ჯარიმა, ჯერ ჯარიმა! ეფ ჯარიმა! ჯარიმა იყო აქ, მაგრამ არა. რეფერმა სანდრო, სანდრო. და აბატაძე აწვდის. ალი! ალი! და ჩაწოდება ძიძიგური! ვერა! ვერ გაიტანა ბევრი შანსი დინამოს, მაგრამ მაინც ვერ გაიტანა. რეფ! მეკარე დემნა წინ გონ წინა იტანს, ხო წინა იტანა. ვინ არის? შუაში. საფუტბოლოზე. არა ვარ. არ გვინდა ჯარიმა. ჯარიმა არის, ხო? აბატაძე აიღე. აქციეს და დაბად ხო შენ? არ გვინდა და ტაბადაძე შენ ვის უნდა დინამოს თამაშობ? ერთ თამაშობ. მე გადაწყვეტ. გაუდექი ტაბადა არტყავს სტანდარტულს და შეუძლია გაიტანოს და გაათანაბროთ 3-3. არა, ძიძიგური არტყავს ტაბადაძე გამოაგდეს არ დაარტყაო. ძიძიგური და ძიძიგური! ძიძიგურმა ვერ გაიტანა. როგორ წავიდა? ლუკა! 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 სერხიო რამოსი. ლუკა! მეორე. გავიდეს უხარი რა. ეს კიდევ მეორე სერხიო რამოსი. სადაა? გიტარი. გდანის წოდებად. ძიგური ბრძოლა. გდანის გუნდელები იბრძვიან მაინც და ბიბა! გუგა! მიდი გუგა! და ალი! აი, სად გადარჩა? დინამო! და მგონი ჯარიმას დები. მას ჩავდგები. მოდი ბიჭო. წითა ნავა შუაშიდან. წაწოდება ის ძიგური მეროჯგულე ის წინ გადააგდოს და მაინც გდანის ბრძოლა გუგა! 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 შეცვლის დიმას! შეცვლის დიმა! შეცვლა! არ უნდა მე მგონი. შეცვლის დიმამ კარგად ითამაშა ორივე ტაიმი და გადარჩა დინამო. მე მარტო ყურადღებით იყავ. და ძალიან დიდი ქარია თქვენც ხედავთ. ძალიან დიდი ქარია თქვენც ხედავთ. მატუ! და შეგახსენებთ, რომ ამ თბილისის ლიგას ბოლო თამაშია და გაგრძელდება წითა ნავა შუაში! რამდენიმე თვის შემდეგ გაგრძელდება. და ეს ჯარიმა გდანის აკადემიის და წავიდა. ისეთ თამაშია უკვე. 3-2 დინამო აგებს და გდანის გდანის აკადემიის თომაგები და დარტყმა და კარგი დარტყმა, მაგრამ სანდრო! არა დადე რა. ამას იყო შეიწიე შუაში. კუცო დარჩი! მოდი ქვე. ორი წუთი დარჩა თამაშის დამთავრებამდე. გეგა და ჯარიმა! ეფ ჯარიმა! და ისევ არღუნიანი წააქცევს. და ეს შანსი ალი! ალი! აბა, დაიღე! ეს შანსი არის ბოლო წამებში გოლის გასატანად. წაბადაზე შეუძლია დაარტყას და გაიტანოს. და ტაბატაძე არტყავს. დინამოს თითქმის წაღებული აქვს თუ ერთი გოლი არ გაიტანა და აი, ძანი! არა, ისე დამატებს ცოტა ხანს. მაინც გაჩაწოდება. და ჯიჯიგური უნდა იყოს ვინმე უნდა იყოს ჯიჯიგური იშორება. დადე! დადე! ტაბატაძე! გურბი მიდი ტაბა! ტაბატაძე არის გურბი! და ტაბატაძე ვერ გაჩერდება. აია, ნუ წელო! ორი წუთი დარჩა უკვე. წელავს დროს გდანის ერთი წუთი აღარ დარჩა. ბოლო წამები. გარე თითქმის ჩაწვდები აქვს არღუნიანი. ჯარიმა! გუნდი! არღუნიანი აიღე. და ეს მართლა ბოლო წუთი იყო. მეორე ეს თამაში და გრდანის აკადემიამ მოიგო. ბოლო წამ.